Pashenino საღამოშვიდობისთან ალბომ უზენებისთვის ნაწილობრივი გამარჯობა, როგორც მოთქვი თუ შემეწინააღმდეგები და ეს გამარჯობა. Მე ვფიქრობ, რომ ის განცხადება, რაც გააკეთა პარლამენტის თავმჯდომარემ, ეს არის ნამდვილად ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი და ვიტყოდი, რომ არის ალბათ გამარჯვება მთელი სამოქალაქო საზოგადოების, არასამთავრობო სექტორის, მედიის და მოქალაქეების, რომლებიც გვიჭერდნენ მხარს, იმიტომ რომ კანონ პროექტის არსი რაც შევიტანეთ და სულისკვეთებაც იყო ის, რომ წინასაარჩევნო პერიოდში ამომრჩეველი ყოფილიყო მაქსიმალურად ინფორმირებული და მიუხედავად იმისა, რომ აღნიშნული ინიციატივით ხოლმე წინასაარჩევნო პერიოდში მოქმედებს, ეს პრინციპები მაინც თვლით, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რაც ხელშეუწყობს პლურალისტულ მედია გარემოს და ამომრჩევლის უფრო მეტად ინფორმირებულ არჩევანს. ამიტომ მე პოზიტიურად შევაფასებდი ძალიან ამ გადაწყვეტილებას. ძალიან დიპლომატიურია ყოველთვის. არჭერის ყველა ხიზი წავს და იტოვებს ხოლმე თქო მოლაპარაკების გაგზავნას. ლაშა თქვენს ფიქრობთ რომ ეს გამარჯვება? არა, მე ვთვლი რომ პოზიცია მნიშვნელოვანია, წინ გადაგმული ნაბიჯია თქო დღეს არაერთი საუნიშნე, თუმცა უნდა ვნახოთ ტექსტი, იმიტომ რომ ზეპირად ეს არის ის პრინციპი, რაც სასაც ჩვენ თავაზობდით აქამდე, რომ ყველა საერთო მაუწყებელი, ყველა ტელევიზია იყოს ყველა ოჯახში. ეს გამეორა პარლამენტის თავმჯდომარემ და ახოთ ესეთ ტექსტი თქვა, მაგრამ ყველა რას ნიშნავს რაპირობით როდის ამ დაფინანსების აქტივობა, რაც თქვა თუ კანონს უკეთებს. მე მაინტერესებს ნახოთ ქაღალდზე დაწერილი, სანამ მივალთ იქამდე რაზე შეიძლება იყოს აპარაკი, მე მაინტერესებს გუშინ ჯერ კიდევ უმრავლესობის პოზიცია იყო ძალიან ხისტი. იყო ხისტი კი. ისინი ამბობდნენ, რომ არავითარ შემთხვევაში ეს იქნება კერძო ბიზნესში ჩარევა, სხვა არგუმენტები ჰქონდათ, უბრალოდ ეს იყო მაინც მე ძირითადი არგუმენტი. დღესაც თქვა სხვა თ შეიძლება ეგ რო კერძო ბიზნესში ჩარევა, რაღაც პარლამენტის თავმჯდომარე დღესაც ახსენა კერძო ბიზნესი. თუმცა თქვა რომ არჩევნების პერიოდი მნიშვნელოვანია და აქ შეიძლება დაწესდეს შეზღუდვებიო და ასევე ახსენა უფასო პოლიტიკური რეკლამაც, რაც პრინციპში სწორი შეფასება, უფასო პოლიტიკურ რეკლამას თუ უდგენ ტელევიზიას, ესე იგი ეს ბიზნესი ერევე. თუმცა აქვე ვიტყვი, რომ ის დღევანდელი კანონი არასაარჩევნო პერიოდში წერება მედია ბიზნესში, კანონიერად მაგალითად ბადის განსაზღვრისას იქ არის განსაზღვრული რამდენი ხნის შემდეგ შეიძლება გაწყვიტო, რამდენი წუთი შეიძლება და ამ არსებობს უამრავი რეგულაციები. ტელევიზიებისთვის, თქვათ, ენის თვალსაზრისითაც და სხვა თვალსაზრისითაც, ასე რომ ეს არ არის ისეთ ჩვეულებრივი ბიზნესი და ამიტომ ესეთი მიდგომები მაგრამ სწორი არ არის. როგორ გონია, რატომ შეიცვალა ეს პოზიცია? ძალიან ბევრი ადამიანი ვიცით, ლიმიტი აქვს განსაზღვრული მათ. საუბარი იყო, რომ ეს არის რაღაც გუშინდელი ქმედებების, ეხლა ანტიქმედება. ერთის ხრივ მათ დაიწყეს ნეგატივიზე შეტევა, რომელიც აღმული იქნა როგორც თავისუფალ მედიაზე შეტევა ბევრი სხვიდან, პროკურატურის სხვიდან არა რა. მაშინ დავასრულებ ამ პასუხს თუ შეიძლება. ესე იგი, ჩემი აზრით ლიმიტი არსებობს ნეგატიური თვალსაზრისითაც ხელისუფლებას, როგორი ხელისუფლებაც არ უნდა იყოს, ყველას აქვს საკუთარი ასე თქვა რესურსი. ეს ბრძოლა თუ ასე თქვა დისკუსია, რა ვიცი, ჭიდაობა, რაც გინდათ ის დავარქვათ, მიმდინარეობს უკვე საკმაოდ დიდი ხანია და მე ვიცი, რომ ბევრს ჰქონდა ეგეთი მოსაზრებები, რომ ბოლოს და ბოლოს დანებდებიან, ეს ხალხი დაიღლება ქარის დისკულებთან ბრძოლა და რაღაც და რაღაც და ამ დროს მოხდა საპირისპირო, რამ დაწოლა მუშაობა, ასე თქვა შრომა გაიზარდა, ტემპი გაიზარდა, ინტენსივობა გაიზარდა და დღითი დღე ეს ნიშნავს იმას, რომ უფრო მეტი აქტორი, მეტი მონაწილე ერთვებოდა ამ ბრძოლაში. თუ ორი წლის წინ ეს 2-3 კაცი იყო, დღეს არის ძალიან ბევრი. მათ შორის დაემატა საერთაშორისო ფაქტორი და ეს ფაქტორი დღითი დღე ძლიერდებოდა, როგორც ამერიკის შეერთებული შტატების, თქვათ, სახელმწიფო დეპარტამენტის პირველი პირიდან მოყოლებული, რა ვიცი, ხა ევროპული დელეგაციები აპირებენ ჩამოსვლას და ჩვენ ვიცით, რომ მათ დღის წესრიგში არის ეს თემა. ასევე თვითონ პარტიები, რომელიც ასე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო, დააკვირდით, ყველა პარტია მოაწერა ხელი განცხადებას, რომ მიიღონ ეს კანონი პარლამენტში. ერთადერთი პარტია ნაციონალური მოძრაობის გარდა ყველა აწერდა. ამის გარდა მოსახლეობა, ეხა ხელმოწერების შეგროვებას ვიწყებდით, ხალხი, ეხა გააკვირდება და ნუ ადრე ფეხბურთზე რომ
ლაპარაკობდნენ ხოლმე იმანეს და გვარები და ეს ეს პინტი გააკეთე ეს პინტი დღეს ისეთი უცნაური სიტუაციებია ტაქსისტები თქვათ დედების და ამის ბებიების ასაკის ადამიანებიც ლაპარაკობენ მასკერიზე. იმდენად ეს ვერის პარში შეიქმნა. ხო, რა თქმა უნდა, ნუ არ ვიცი ხა შეიძლება ხო ჯგუფი შეიქმნა და პარტია შეიქმნა ესეთ სახელწოდების, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ ყოველდღიურად იზრდებოდა მოსახლეობაში. გაგებით, ეს შენგეხებას ფორმატმაც ძალიან გაამართლა სხვათაშორის, იმიტომ რომ აქ შეიკრიბა დიდი რესურსი. ადამიანების, რა ვიცი, მე აქინა გამომდინარე ვფიქრობ, რომ ხელისუფლება გადადგა ეს ნაბიჯი, აი სწორედ აქინა გამომდინარე, რომ ესეთი რეალობა შეიქმნა დღეს ქვეყანაში და მე ვფიქრობ, რომ სწორი ნაბიჯია, უბრალოდ ვიზა კიდევ ერთს რომ ნახოთ ბოლოს რა არის ქაღალდზე, იმიტომ რომ პრინციპულად სიტყვები სწორია, მაგრამ ქაღალდი არის, ხო, თავარი, ასე თქვა. ნინო, თვითონ როდესაც საუბრობ წინა საარჩევნო პერიოდზე, საქართველოს კანონმდებლობაში არის ეს განსაზღვრული, რას ნიშნავს წინა პერიოდი, ხო? ეს არის არჩევნების გამოცხადების დღიდან დაწყებული, ვიდრე არ გამოცხადდება არჩევნების შედეგები, თორსტები ესე არის ფორმულირებული დაახლოებით. თუმცა იგივე თქვა საერთაშორისო ორგანიზაციები, თქვა ქენი ორგანიზაციები, არასამთავრო ორგანიზაციები. შეიძლება თამამი რომ წინა საარჩევნო პერიოდი არ არის მარტო ის პერიოდი, რაც კანონში წერია, ეხლა წინა საარჩევნო პერიოდია რეალურად. ხო არ ჯობდა რომ მაინც თქო, რადგან დათმობა იყო, ბარემ მოეცათ და ყოფილიყო დღეიდან, ხვალიდან, ზეგიდან, ან უფრო დიდი პერიოდი მოეცათ. ეს შეზღუდვა რაღაცას ხო არ გულისხმობს, ჩვენ ძალიან ფრთხილად უნდა მოვიყიდოთ ხოლმე ხელისუფლების დათმობებს, ხო? იშვიათად გვითხოვს ხელისუფლება რაღაცას და ყოველთვის რაღაცას იტოვებს. რამე საფრთხე ხო არ არის? ყოველ შემთხვევაში განცხადებაში არ თქმულა ნამდვილად ფრაზა, რომ ეს პრინციპი იმუშავებს ოფიციალურ წინა საარჩევნო პერიოდში. ეს დაზუსტა ნუზარ ციკლაურმა საღამოს. შესაძლებელია, თუმცა მაინც დაველოდებით, როგორც ლაშამთქვა, რა იქნება თვითონ დოკუმენტში ჩაწერილი. სავარაუდოდ, როგორც ვარაუდობთ, არჩევნები იქნება ალბათ ოქტომბრის ყოველ შემთხვევაში პირველ ნახევარში, აქედან გამომდინარე სავალდებულო წესით აღნიშნული პრინციპი იმოქმედებს აგვისტოს პირველი ნახევრიდან. რეალურად დარჩა 8 ნახევარი, ალბათ დაახლოებით, ну, რამოდენიმე კვირა მაქსიმუმ იქნება საჭირო, რომ ეს კანონპროექტი, თქვათ, ინიცირებული იქნას პარლამენტში, სამი მოსმენით მიღებული იქნას, თქვათ, პრეზიდენტმა ხელი მოაწეროს და შემდეგ ალბათ ერთი კვირა მაინც ჭირდებათ მინიმუმ საკაპელო ოპერატორებს, რომ თქვათ, ეს ჩასვან შესაბამისი ტელევიზიები თავიანთ მომსახურების სფეროში. ამიტომ გარკვეულ პერიოდს ეს პროცესი ისედაც მოიცავს და იმ შემთხვევაშიც კი ალბათ თუ ეს ოქტომბრი ბოდიში აგვისტოს პირველი ნახევრიდან დაიწყება, რა თქმა უნდა, უმჯობესია ივლისში დაიწყოს, იმიტომ რომ ყოველი დღე ჩვენ ხედავთ, რომ ყოველ დღე ხდება რაღაცა მნიშვნელოვანი და სამწუხაროდ რაღაც უფრო მეტად იცაბება ეს პოლიტიკური სიტუაცია და რეალურად აი ამ სიტუაციის განმოხტვის ალბათ ერთ-ერთ საუკეთესო საშუალება ის, რომ მრავალმხრივი ინფორმაცია მიეწოდოს საზოგადოებას და ანუ ეს პოლიტიკური, ასე ვთქვათ, უღილი გადავიდეს პოლიტიკურ ток-შოუებში და ტელევიზიებში. ამიტომ თუ ეს იქნება მაინც ოფიციალურ წინა საარჩევნო პერიოდში, ნუ ბევრი დრო მაინც არ დაგვჩენია და მაინც იმას რომ არ ყოფილიყო, რა თქმა უნდა, ჯობია რომ იყოს. ლაშა, რას მისცემს რეალურად მოსახლეობას ამ პრინციპის განმარტება? ეს ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპია, მიცემს იმას, რომ მოსახლეობას ექნება საშუალება უყუროს ყველა არხს. ანუ ის ფუფუნება, რომელიც აქვს, თქვა, თბილისელების ნიშნულოვან ნაწილს, არა ყველას, ნიშნულოვან ნაწილს ექნება რაიონებშიც იგივე შესაძლებლობები და თუ დააკვირდებით პოლიტიკური კულტურა, რა ვიცი, ყველაფერი, ნუ ინფორმაცია არის საფუძველი განვითარების, თუ არ თუ გინდა პროგრესი განვითარება, უნდა გქონდეს ინფორმაცია და უნდა ეს ინფორმაცია, პოლიტიკური ინფორმაცია უნდა იყოს დისკუსიის ფორმატში, ანუ შეჯიბრი უნდა არსებობდეს. მეთქვენ ხა არჩევნების შეჯიბრის გარეშე არ ახლა დღეს იყო თამაში ცალკარში, ხო? ამიტომ ეს პრინციპი გააზრდის სივრცეს დაფარვისა. რა თქმა უნდა, კიდე არსებობს სხვა სოფლებში და ესე ვთქვათ, არა მჭიდრო დასახლებულ ადგილებში იქ ანტენები არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ყველა, პრაქტიკულად ყველა დიდ ადმინისტრაციულ ცენტრში თუ ქალაქში არის დასახლებულ პუნქტში არის საკაბელო არხები და ეს ნიშნავს იმას, რომ თუ გავრეალურად შესწავლილი სადარი და სადა არის. Ну, მე შემიძლია გითხრათ, რომ პრაქტიკულად ყველა ქალაქში არის საკაბელო არხი, ну, დაწყებული ბათუმიდან, ქუთაისი, ქობულეთი, კახეთში, ну, ყველგან არის ეს. როგორ არა? იყო საუბარი, რომ მაგალითად დაახლოებით ვიცით რიცხვიც, ну, ეს რამდენია, საკმაოდ დიდი რიცხვია რა, მე მინდა გითხრათ და ეს არის კარგი, იმიტომ რომ
ეს ინფორმაციაზე მონოპოლია თბილისელებს, ასე თქვა, არ ეკნებათ. კარგია რომ თბილისში იყო ეს შესაძლებლობა რომ უყურონ ყველა არხს, მაგრამ ძალიან ცუდია სხვაგან არის. დღეს რა თქმა უნდა წარმოიდგინეთ რომ დაახლოებით იგივე რაოდენობის აკაბელო არხები არის რეგიონებში, რაც არის თბილისში. თბილისში პრაქტიკულად ყველგან არის ჩართული გარდა ანუ 2-3-ისა და რეგიონებში არსად არ არის ჩართული. და დაახლოებით თანაბარი ცოტა მეტი მოსახლეობა ხო რეგიონებში ვიდრე თბილისში. და წარმოიდგინეთ იქ საერთოდ ვერ უყურებდნენ ვერც მერცხრეარს, ვერც მაესტროს და ვერც კავკასიას, ნუ ახლა კავკასიაზე მაინტერესებს ზუსტად ნინო იქნება თქვენი ზოგი პასუხი ალაშემიწურის იყო საუბარი რომ კავკასიას აქვს ლიცენზია მხოლოდ თბილისზე მაუწყებლობის და შესაბამისად ეს შეიძლება თქვა გახდეს ნუ იურიდიული საბაბი ესე თქვა იმისთვის რომ მასზე ეს პრინციპი არ გავრცელდეს. მე მისთვის დოკუმენტის არარსებობაში რთულია ამაზე საუბარი, მაგრამ ისე იდეაში. ჩვენი თქვა ინიციატივა მასკერისა გულისხმობდა იმას, რომ მასკერის პრინციპი გავრცელებულიყო საერთო მაუწყებლობის ლიცენზიის მქონე ტელეარხებზე. აქედან გამდინარე, კავკასი არის ესეთი მაუწყებელი და დღეს ორჯერ გააკეთა თორცდები ხაზგასმა პარლამენტის თავმჯდომარემ, რომ ეს პრინციპი იმოქმედებს ყველა ტელევიზიაზე. ამიტომ მოლოდინი არის, რომ კავკასიაც მოექცევა ამ რეგულაციების ქვეშ. გარდა ამისა, თავად კავკასია რახან საუბარია იმაზე, რომ ეს არის წინასაარჩევნო პერიოდი და წინასაარჩევნო მიზნებიდან გამომდინარე კეთდება სახელმწიფო სხვიდან ეს ნაბიჯი. ვფიქრობ, რომ კავკასია ძალიან მნიშვნელოვანი ტელევიზია ამ ხრივ, იქ არის თოქ-შოუები, საკმაოდ დაბალანსებული ნიუსები, ეს მონიტორინგის შედეგები, ამიტომ ვფიქრობ, რომ თუ ხელისუფლება თქვა ამ ნაბიჯზე წავა, ეს იქნება ძალიან სწორი ნაბიჯი, რომ ასევე კავკასია შეეცვლოს მთელი საქართველოს საკაბელო ოპერატორების მეშვეობით. ყოველშემთხვევაში თქვენ ითხოვთ, რომ კავკასია ისეთ რა არის? ну, რა თქმა უნდა, ეხლა ამ თამაშის გარეთ კავკასიის დატოვება, ну, ახლა უხარხულია რა, ყველაფერს თავი დავაწერეთ, იმიტომ რომ დიდი ხნის ტელევიზია არის. ну, ძალიან ბევრი მაყურებელი ყავს და არ იქნებოდა არც ლოგიკური, არც მორალურად გამართული, არც სწორი, არც პოლიტიკურად, არანაირად არ იქნება სწორი, რომ კავკასია გარეთ დარჩეს აი ამ ასე ვთქვათ სისტემიდან. რაც თქვენ კითხვა დასვით, ბუნებრივია ჩვენ გვესმის ეს და ну ამაშიც არის ლოგიკა, მაგრამ უფრო დიდი ლოგიკა არის თუ ჩვენ განსაკუთრებით ვამბობთ, რომ მე ვეთანხმები ნინოს, რომ ეს არჩევნებთან არის მიბული, მაშინ არ შეიძლება უხარხულია მართლა, რომ კავკასია გარეთ დავტოთ, ამიტომ უნდა მოვნახოთ ფორმულა, თუ რაიმე დამატება საჭირო იმისათვის, რომ ვიმეორებ კავკასია მაესტრო, მეცხრე არხი იყოს ხელმისაწვდომი ყველასთვის, სადაც არის საკაბელო ტელევიზია. ლაშე, საუბარი იყო იმაზე, რომ იწყებოდა ხელმოწერების შეგროვება. ეხლა პარლამენტის თავმჯდომარემ განაცხადა, რომ, ну, ნაწილობრივ მოდი ეს ტერმინი ვეხმაროთ, თანახმობა პარლამენტი მიიღოს ეს ინიციატივა. ვაგრძელებთ თუ არა ხელმოწერების შეგროვება? იცით რა არის? მე მგონი თადარიგი სწორედ არის ჩვენ მხრიდან დაჭერილი, ის რომ დავიწყეთ უკვე ზრუნვა და ჩვენ ერთი მხრივ მივესალმები ცხადია იმას, რაც დღეს ითქვა, რომ ასე ბოლოს და ბოლოს გადმოიდგა ეს ნაბიჯი, მაგრამ ავიცი, ახლა ყველაფრისთვის უნდა ვიყოთ ჩვენ მზად და აქედან გამომდინარე მე არ მინდა ახლა პესიმისტური პროგნოზების კეთება, როდესაც დიდი ნაწილი აკეთებდა, მაშინ ვამბობდი, რომ ჩვენ ამას მივიღებთ, ეს ღიადაც კი იქნა დაფიქსირებული ეს პოზიცია და ჩვენ აი ეს შეგეხებას პარლებში ვინც ვიყავით, ვიყავით ოპტიმისტურად განწყობილები, მაგრამ ეს გზა მე თვლი რომ მაინც ღია, ვიდრე ჩვენ დოკუმენტს არ ვნახავთ და იმედი მაქვს რომ ეს ასე ვთქვათ პროცესი იქნება კონსტრუქციული და ასე ვთქვათ ჩვენ შევჯერდებით, თუმცა არ უთქვამს პარლამენტს, თავმჯდომარეს არ უთქვამს რომ ის საზოგადოებრივი ორგანიზაციებთან ერთად ასე ვთქვათ გაივლის ამ ანთქვა რომ რაღაცა ინიციატივა აქვს. Ну, კი ბატონო, აქვს, მაგრამ იმედი მაქვს რომ ეს დოკუმენტი იქნება ისეთი, რომელიც მართლა მაყოფილს დატოვებს და თამაშის წესებს დაადგენს ისეც, რაც ნორმალური და მისაღები იქნება. აი თუ დააკვირდით დღეს ჩვენი რეაქცია, ხო, მუდმივად ვაკრიტიკებთ, ხო, იმიტომ რომ მართლა ბევრი რამე არ არის ისე როგორც საჭირო, მაგრამ ამ სიტუაციაში ზოგი ფრთხილად, ზოგი არა ფრთხილად, მაგრამ ის ადამიანები ძალიან ზაფრად აკრიტიკებენ, მათაც კი შეაფასეს პოზიტიურად. მე ხა წავიკითხე ბატონი ივანიშვილის
განცხადება IPN-ზე, ისიც მიესალმა, ასე თქვათ, ყველაზე ასე თქვათ შემთხვევაში მკვეთრი და აი რა რთულ ვითარებაშია, ხო, ივანიშვილი ხელისუფლების მხრიდან, ხო, რა რამდენად თუ სიტუაცია მანაც კი პოზიტიურად შეაფასა. რატომ? იმიტომ რომ გასაგებია რა, გონივრული მიდგომა ეს და ამიტომ ფიქრობ რომ აი ესეთი სულისკვეთება იქნება, იმიტომ რომ ეს არ ჭირდება არც ნინოს მარტო, არც ბატონ ბიძინას, არც ბატონ დავითს და არა, ეს მართლა ქვეყანას ჭირდება და აი ეს არის საკითხი, სადაც მე ფიქრობ რომ ჩვენ უნდა მივახციოთ კონსენსუსი. ნინო, ეს შეგეხება სხვა სხვა ინიციატივებიც. საუბარი არის საარჩევნო კოდექსზე, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანი იყო არჩევნების სრულფასოვანი ჩატარებისთვის, ხო, სამართლიანი ჩატარებისთვის. იმ ინიციატივებთან დაკავშირებით რა ხდება? რამდენად არის იქ რაღაც გარღვევა, ესე ვთქვი? ჩვენ მოლაპარაკებების, ესე ვთქვათ, პირველ ეტაპზე ქონდა პრაქტიკულად დანარჩენ საკითხებთან უმრავლესობასთან დაკავშირებით მიღწეული შეთანხმება, ანუ მართველი პარტიის მხრიდან არ წამოსულა რაღაცა მკვეთრი უარყოფითი შეფასებები. ჩვენ დავინახეთ თქოს ისინი მზადაც იყვნენ ამ საკითხების განხილვის დასაწყება, თუმცა შემდეგ მოგვიწია რაღაცა სტრატეგიის არჩევა, წინ წამოწევა იმ საკითხის, რაც ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი იქნებოდა ჩვენი კამპანიისთვის და ეს იყო სწორედ მასტკერის პრინციპი. ამიტომ აქცენტები და მთელი ყურადღება ჩვენი და მოლაპარაკების პროცესისაც გადავიდა ამ საკითხებზე და თითქოს და უკან დარჩა რაღაცნაირად ის საკითხები, რასაც რეალურად გარკვეული შეთანხმებებიც კი იყო მიღწეული. ამიტომ ალბათ იმ კვირიდან უკვე მას შემდეგ რაც თუნდაც ცოტა დრო გრჩებათ იმ კვირიდან პარლამენტში ცოტა დრო გრჩება გეთანხმებით, მაგრამ ინიციატივები არსებობს უკვე, ესე ვთქვათ, საკანონმდებლო ინიციატივებს, საკანონმდებლო წინადადების ფორმით ფორმულირებული და ხელისუფლების ვთქვათ მხრიდან მზაობის შემთხვევაში, ანუ კანონპროექტს ვთქვათ სერიოზული დამუშავება არ ჭირდება, ანუ ტექსტი არსებობს და იმ შემთხვევაში თუ სურვილი იქნება ხელისუფლების, ანუ იმ კვირაში ჩვენ ალბათ მასტკერის საკითხებზეც შევხვდებით პარლამენტს. როდის უნდა გამოვიდეს ეს მასტკერის დოკუმენტი? ეს მე მგონი ბაქრაძეს არ დაუკონკრეტებია ვადა, თქვა იქნება ურჩაბათ სამშაბათს. ალბათ არა, ნამდვილად არ იყო საუბარი, მაგრამ ველოდებით, რომ იმ კვირის დასაწყისში დოკუმენტი უნდა იყოს. მით უმეტესო ჩვენი მხრიდან ეს დოკუმენტი მომზადებულია და ხელისუფლება შეუძლია იხმძღვანელოს ჩვენს მიერ მომზადებული კანონპროექტით და არ დაიწეროს თავიდან. იმიტომ რომ სულისკვეთება ყოველ შემთხვევაში ის, რაც ბატონმა დავით ბაქრაძემ განაცხადა, სწორედ ის არის ასახული ჩვენს კანონპროექტში. ამიტომ დიდი დრო ნამდვილად არ ჭირდება ინიციატივის დამუშავებას. ხა ჩვენ წარვადგინეთ პაკეტი წინადადებების, ერთი ნაწილი ეხებოდა მედიას, მეორე ნაწილი ეხებოდა პროცედურებს საარჩევნო, ასე ვთქვათ, პროცეს საარჩევნო კამპანიების პროცესში და ამ შემდეგ წინასაარჩევნო კამპანიასაც. ხა მედიის ნაწილში მე ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს ძალიან კარგი წინადადებები იყო და აი ამ შეხვედრების დროს ისინი ამბობდნენ, რომ ნაწილი მისაღებია მათთვის, ნაწილი ასეთია, რომ უნდა ვიმჟელოთ და არის კიდე ერთი ნაწილი, რომელიც მიუღებელია და ეს მიუღებელი იყოს სწორედ მასკერი, მაგრამ ჩვენ თუ ამბობდით, რომ ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მასკერი შეიძლება გამოდგეს ახლა ლოკომოტივად, რომ ნუ ჩვენ ვამბობდით, რომ იცი რა, რა გამოვა, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი ერთ-ერთი, ნუ თუ ერთ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი არა ერთ-ერთი, რომ მოვაცილოთ მასკერიზე, თქვათ ახლა უარი და დავთანხმდეთ იმ წინადადებებზე, რომელიც ნუ გამოდევდა არა არასწორი, ეს ნიშნავს, რომ დაანკმაყოფილდები რაღაცა პატარა, თქვა ძვალით თუ რა ქვია, რაც შეიძლება ნამცეც. თუმცა ვამბობ, რომ იქ მნიშვნელოვანი საკითხები იყო ცხადე, ესე და დამცრობაც არის ამ თემების. ხა რა საკითხები ქონდა ჩვენ იქ? ჩვენ ვამბობდით, რომ ჩამოთვლით ხა რანჟირების პრინციპი თუ გამოვიყენოთ, ამის შემდეგ ვამბობდით, რომ მნიშვნელოვანი დებატები საზოგადოებრივ მაუწყებელზე, სავალდებულო დებატები, რომ პარტიებს ქონდეთ ვალდებულება, კვირაში ერთხელნა ჩატარდეს დებატები, რაღაცა გარკვეულ ჩარჩოს ვადგენდით ჩვენი პროექტით და ვამბობდით, რომ ეს დებატები არ არის, ახლა გვეუბნებიან ხო არის ტოკ-შოუები, თქვა საზო. ეს ტოკ-შოუების პრინციპით არ არის, უბრალოდ ზოგადი რაღაც დებატი, ჩვენ ამბობთ, ეს უნდა იყოს პროგრამული დებატები კონკრეტული, ხო. ესე იგი, რას ვამბობთ ჩვენ, რომ უნდა შევიდეს ყველგან ტელევიზიები, მაგრამ უნდა პროცესი იყოს პოლიტიკური, პოლიტიკური პროცესი და კონსტრუქციული უნდა იყოს პროცესი, რომ ხალხს უნდა ქონდეს შესაძლებლობა არჩევანი გააკეთოს, არა იქიდან გამომდინარე, ვინ უფრო ხმაოლა იგინებან აგენტი და რაღაც ისურებს იძახის, არამედ რა კონკრეტული პროგრამები აქვთ მაგ არჩევნ, რითი მოდიან ხალხამდე. ამიტომ ამბობდით, რომ მოდი დავიწყოთ ეს 1 ივნისიდან და არის საკმარისად დიდი დრო იმისათვის, რომ ყველა საკითხისთვის მოემზადონ ეს პარტიები და შემდეგ დისკუსიების ფორმატში გადასულიყო. მე ეს იყო მეორე წინადადება. Ну, ამის თაობაზე სხვათა შორის
საკმაოდ ისე საინტერესო მიდგომები ჰქონდა, ბევრი ამბობდა რომ კარგია, ну, პრინციპში ცოტა უჩვეულოა, მაგრამ საქართველოსთვის ეს ძალიან გამოსადეგია. აგრეთვე ჰქონდა ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი წინადადებები, როგორც არის გამჭირვალეობა ფინანსური, ანუ ჩვენ ვამბობთ რომ ყველა თეთრი, რომელიც არჩევნო წელიწადს იხარჯება სახელმწიფო ბიუჯეტიდან და მედიის მიმართულებით, ანუ მედიაში ირიცხება ფული, უნდა იყოს გამჭირვალე. დღეს არის რა პრინციპი, რომ თუ გინდა მოითხოვ ინფორმაცია, მოგცემენ. Ну, როგორც წესი, მითხოვ არ გაძლებენ. ამიტომ ჩვენ ვამბობთ სხვანაირ მიდგომას, რომ თუ გაფორმდა კონტრაქტი, თვითონ კონდეს ვალდება. პირდაპირ უნდა დადოს მან დაახლოებით 48 საათის განმავლობაში და ასევე უნდა იყოს ღია, კიდე უფრო მაღალი ხარისხის ღიაობა, როგორი ხარჯება თანხები და ზანშოს აწავალ, ასევე ქონდა პოზიციები მონიტორინგთან დაკავშირებით, რომ საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ ხარდაჭერილი მონიტორინგი უნდა იყოს სავალდებულოდ განხილვადი, ან საარჩევნო კომისიისთვის, ან სამარეგულებელი კომისიის, იმიტომ დღეს რა არის, რომ ატარებენ მონიტორინგს, იხარჯება დიდი ფული. კარგი და მერე, ну, იმას აგდებენ, ან თვითონ დაიქირავებენ ვიღაცას მონიტორებს და მერე გეუბნებიან შენ ვინ ხარ, აგერ ამყავს მე მაგარი და ეს მაგარი თვითონ მოიყვანა, რა პრინციპით მოიყვანა, რატომ მოიყვანა, ну, გასაგები, ამიტომ ამბობთ რომ ჩვენ ესე კი არ გავაკეთოთ, სხვანაირად გავაკეთოთ. გარდა ამისა, ქონდა წინადადებები ფარულ რეკლამასთან დაკავშირებით, რომ გარკვეული ღონისძიებები, დაფინანსება, გარკვეული ღონისძიებები არ შეიძლება უნდა შევზღუდოთ რაღაცა, მაგალითად, როდესაც გასართო პროგრამებში, გასართო პროგრამებში მოდის მარტო ერთი პარტია და ყველა მიცის, რომ ადამიანი უყურებს, თქვა 90% უყურებს იმას და ამდროს მონიტორინგის ქვეშ არ არის ეგეთი გადაცემები და რეალურად ეს მართლა ფარული რეკლამაა და მაინდამაინც ერთი პარტიიდან 20 კაცი რო ხდება ერთ გადაცემაში, 21 კაცია სულ ეს ერთი წამყვანია და 21 პარტიიდან ხო ნათელია რა ამის, ამიტომ ამბობთ რომ ჩვენ სამართლიანი წესები გვინდა და მოდი რა ამ არჩევნების პერიოდში ამ ორი თვის განმავლობაში სხვანაირად გავაკეთოთ ადამიანების, ну გამოვატყუებთ, ну იმას არ ვთქვა შეუპარეშება პარტიული მიშლები, არის ხო სწორი და ხო, ესე იგი გართობის მეტი იუმორი აქვს ერთ პარტიას, მეორე პარტიას იუმორი არ აქვს თავშოთ. ფეხბურთი უყვარს ერთ პარტიას, მეორე პარტიას არ უყვარს. Ну ეხა ეხო არასერიოზული. ამიტომ აი ესეთი ტიპის წინადადებები ქონდა ჩვენ შეტანილი ეს პარლამენტში, საკანონმდებლო წინადადების სახით ძალიან ბევრმა მოაწერა ხელი, სხვა შეიძლება არ მახსოვს ხე რამდენი 300-ზე მეტმა თავიზოზე ორგანიზაცია მოაწერა ხელი. ну თუ ეს გადის, ცუდე არ იქნება, რომ დანარჩენის ნაწილი, რომელზედაც თვითონაც თანახმა არიან და ლაპარაკი შეიძლება, ცუდე არ იქნება ნამდვილად რომ კომპლექსურად მივდგეთ, იმიტომ ძალიან გაზრდის ეს ვალიდურობას, ღირებულებას, ფას ჩვენი ასე ვთქვათ არჩევნების სადა ამას დააფასებს როგორც საქართველოსში მაცხოვრებელი მოქალაქეც, ასევე უცხოელიც და ზოგადად ქვეყნის განვითარების ეს იქნებოდა ძალიან კარგი. ძალიან დიდი მადლობა ლაშენი, ნუ წარმატებას გისურვებთ. ჩვენ პრაქტიკულად ახლა ერთ ნავში ვართ, ამაზე 200 ლარი თავისთავად ცხადია. ნახოთ, დავლოდოთ რა დოკუმენტს მომზადებს პარლამენტი, ნახოთ რამდენად გამოვა ყველა მთელი იმ პაკეტის მიღება, რაზეც ლაშა ლაპარაკობ და მე გეთანხმებით ლაშა, ნამდვილად მარტო საინფორმაციო და მარტო თქო პოლიტიკური ტოქშოები არ წვეს ამოჩენის განწყობას თავისთავად ხარდა ის წვრილ-წვრილი დეტალები შეიძლება უფრო მნიშვნელოვანი ამოშტეს იმიტომ რომ საინფორმაციოს მაინც ძალიან სპეციფიკური სახე აქვს და იმ გადაცემებში კიდე რაღაცა ის ადამიანურად ჩანან მოდი ესეთი და ორი სიტყვით დავამატებდი რომ მითუმეტეს თუ მასტერის პრინციპი ამოქმედდება უფრო მეტი ალბათ რაღაცა რეგულაციების და ვალდებულებების დაწესება გახდება საჭირო იმ ტელევიზიებისთვის იმიტომ რომ თავისთავად კონკურენციაც გაიზრდება და იმისთვის რომ არ მოხდეს ამ ტელევიზიების მიერ სამხრივ და გაშუქება ერთის ხრივაც და მეორე ხრივაც პირიქით უფრო საჭირო ხდება ალბათ ესეთი რეგულაციები. ხო, ეს რეგიონულ ტელევიზიასაც გამოადგენთ ეს არ და გამოჩეს, იმიტომ რომ ეს რეგიონში რო არის ტელევიზია და იქ ვერ მეორე ტელევიზია 100 მეტრში როა საკაბი და არ თავს, იმიტომ რომ შეიძლება ისე არ არის საკმე, ხო? აი ეს საკითხიც უნდა მოგვარდეს ამ მასკეთ, ასე რომ რეგიონშიც გაიზრდება კონკურენტული გარემო. ძალიან დიდი